88 წელს ჩვენ მივაღწიეთ ძალიან დიდს, რომ საქართველოს უმაღლესმა საბჭომ აღიარა, რომ საქართველო იყო ოკუპირებული. გამიგე? როც ამას აკეთებთ, რომლებით ნუ აკეთებთ ამას. გამიგე? ჩვენი შესახედავი და ამაში დევს საფრთხე. რა საფრთხე იდო უყურე? იქ ჩაიდო ასეთი მუხლი. 1921 წლის შემდეგ მიღებული ყველა საკანონმდებლო აქტი არის ანულირებული. გამიგე? ეს გაკეთდა თუ არა, მეორე პაკეტი ხელში ეჭერათ აფხაზებს. რომლებიც ამბობდნენ, რომ 1921 წლის მერე ჩვენ კონსტიტუციურად მოვხვდით საქართველოს შემადგენლობაში. თორემ 1917 წლის მერე აფხაზეთმაც ესე გამოაცხადა დამოუკიდებელი რესპუბლიკა როგორც საქართველო. არც საქართველო უცნია, არავის და არც აფხაზეთი. და შემდეგ აფხაზეთი შემოვიდა ამიერკავკასიის რესპუბლიკების გაერთიანებაში და პირველი კონსტიტუცია როცა იქნა მიღებული, მაშინ საქართველოს შემადგენლობაში შემოვიდა როგორც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა. და სულ გაუხმა ეს ყველაფერი საქართველო, ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია მოვითხოვოთ და აი ეს იყო ნიშანი.